სინუსური ტაქიკარდია სუპრავენტრიკულური ტაქიკარდიის ფორმაა, რომელიც ხასიათდება აჩქარებული სინუსური რიტმით. სინოატრიული კვანძის მაღალი სიხშირით განმუხტვის მიზეზი ამ შემთხვევაში არის ან სიმპათიკური ნერვული სისტემის ტონუსის მომატება, ან პარასიმპათიკური ინერვაციის გავლენის შემცირება, ან ცალკეული ნივთიერებების კვანზზე უშუალო ზემოქმედება. სინუსური ტაქიკარდიის დროს ვარგუჭების შექმნის სიხშირე ზრდასრულ ადამიანებში აღემატება 100 სისტოლას წუთში და ძირითადად აღწევს 160-მდე. ძალიან იშვიათად რომ გადააჭარბოს 200 შეკუმშვას წუთში და ამ შემთხვევაში ის გვაფიქრებს სხვა გენეზის ტაქიკარდიაზე. რაც შეეხება ახალშობილებსა და ჩვილებს, მათში გახშირებული გულისცემა ისედაც ნორმაა და ტაქიკარდიად მიჩნეული სხვრები ცალკეული ასაკისათვის ნაჩვენებია სტანდარტულ ცხრილში. ყურადღება მიაქციეთ, რომ სინუსური ტაქიკარდია იწყება თანათანობით და სრულდება თანათანობითვე. ამას ძალიან დიდი დიაგნოსტიკური ღირებულება გააჩნია. ამ დროს სინუსური რიტმი შენარჩუნებულია. ესე იგი, ერერ ინტერვალები არის მოკლე, მაგრამ ყველგან თანაბარი და ყოველი QRS კომპლექსის წინ და ყოველ QRS კომპლექსზე მოდის ერთნაირი ფორმის დადებითი აღმავალი ნორმალური მორფოლოგიის პეკბილები. ვინაიდან პეკბილებისა და QRS კომპლექსების თანაფარდობა ერთიერთია, ამიტომ როგორც წინაგულების, ისე პარკუჭების გამოხდის სიხშირე ზრდასრულ ადამიანებში იქნება თანაბარი და წუთში 100 სისტოლაზე მეტი. სინუსური ტაქიკარდიის დროს პეკი ინტერვალი გულისცემის გახშირებასთან ერთად მოკლდება და ეს კარგად ჩანს სტანდარტულ ცხრილში. თუმცა როგორი ხშირის არ უნდა იყოს გულისცემა, ეს ინტერვალი არ უნდა შემცირდეს 12-მეასე წამზე უფრო ნაკლებად. გარდა ხანგრძლივობისა, შეიძლება შეიცვალოს ამ ინტერვალის მიმართულებაც და ის შეიძლება გახდეს იდებად დაღმავალი. ანალოგიურად მოკლდება QRS კომპლექსიც, მაგრამ მას ნორმალური მორფოლოგია აქვს და რაც თავარია, ვიწროა. ზოგჯერ სინუსური ტაქიკარდიის დროს QRS კომპლექსი შეიძლება იყოს გახლეჩილი და ჰქონდეს M ფორმა. ისი მიზეზიც თანხლებული ისის კონის ფეხის ბლოკადაა. გამოხატული ტაქიკარდიის დროს ცვლილებები არის კბილების ხრივაც. პეკბილის ამპლიტუდა შეიძლება გაიზარდოს გულისცემის გახშირებასთან ერთად და მან შეიძლება მიიღოს წაწვეტებული ფორმა. გულისცემის გახშირებასთან ერთად ტეპე სეგმენტი თანათანობით მოკლდება და პეკბილი ნელ-ნელა შერწყმება ტეკბილს, უფრო სწორად კი დაშენდება მის დაღმავალ მუხლზე. ასევე შეიძლება გამოვლინდეს ეს სეგმენტის დეპრესია, რომელსაც ექნება იდებად აღმავალი ფორმა. ამ შემთხვევაში ეს სეგმენტი იზოლირებული ხაზიდან 1 მმ-ზე უფრო ღრმად არ უნდა მდებარეობდეს. გახშირებული გულისცემის მიზეზი, გარდა სინუსური ტაქიკარდიისა, შეიძლება იყოს სუპრავენტრიკულური ტაქიკარდიის სხვა ფორმები, მაგალითად წინაგულების ციმციმი, თრთოლა ან წინაგულოვანი ტაქიკარდია. ასევე ატრიომეტრიკული კვანძიდან განვითარებული ტაქიკარდიები. ელექტროკარდიოგრამის ანალიზის დროს ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ პარკუჭების შეკუმშვის სიხშირეს, მათ რიტმს, პეკბილების, წინაგულების ციმციმის ან თრთოლის ტალღების არსებობას, წინაგულების შეკუმშვის სიხშირეს და დამოკიდებულებას წინაგულოვან და პარკუჭოვან კომპლექსებს შორის. მოდით განვიხილოთ მათ შორის არსებული ძირითადი განმასხვავებელი ნიშნები. სინუსური ტაქიკარდიის დროს პეკბილების მორფოლოგია ნორმალურია, თუმცა ეს კბილები ანომალურია წინაგულოვანი ტაქიკარდიის შემთხვევაში და საერთოდ რეგისტრირდება წინაგულების სიმსიმის ან თრთოლის დროს. წინაგულების სიმსიმისას დარეგისტრირებული სიმსიმის ტალღები არის სხვადასხვა ამპლიტუდის და სხვადასხვა ფორმის. თრთოლის დროს კი ამ ტალღებს აქვთ ხერხისებული ფორმა და ერთმანეთის მსგავსია. წინაგულების შეკუმშვის სიხშირე სინუსური ტაქიკარდიის დროს არის 100-200 წუთში და თითქმის ამდენივეა წინაგულოვანი ტაქიკარდიის შემთხვევაშიც. რაც შეეხება წინაგულების სიმსიმს, შეკუმშვის სიხშირე ამ შემთხვევაში მაქსიმალურია და აღწევს 350-600 წუთში. წინაგულების თრთოლის დროს კი 250-350 წუთში. პარკუჭოვანი რიტმი რეგულარულია როგორც სინუსური ტაქიკარდიის, ასევე წინაგულოვანი ტაქიკარდიისა და წინაგულების თრთოლის დროს. ანუ ამ შემთხვევაში ერერ ინტერვალები არის თანაბარი. რაც შეეხება წინაგულების სიმსიმს, სიმსიმის დროს პარკუჭოვანი რიტმი არარეგულარულია, ანუ ერერ ინტერვალები არის სხვადასხვა. პარკუჭების შეკუმშვის სიხშირე სინუსური ტაქიკარდიის დროს იმდენივეა რამდენიც წინაგულების შეკუმშვის სიხშირე, ანუ აღწევს 100-200 წუთში. წინაგულოვანი ტაქიკარდიის დროს კი პარკუჭების შეკუმშვის სიხშირე ვარიაბელურია და ზოგჯერ არ ემთხვევა წინაგულების შეკუმშვის სიხშირეს. რაც შეეხება სიმსიმს, ამ დროს ვენტრიკულური რიტმის სიხშირე სამჯერ უფრო ნაკლებია წინაგულების შეკუმშვის სიხშირეზე და აღწევს 100-180 წუთში. წინაგულების თრთოლის დროს კი პარკუჭების შეკუმშვის სიხშირე დამოკიდებული არის ატრიომეტრიკულ ბლოკადაზე
და ჩვეულებრივ 150-ია წუთში. სინუსური ტაქიკარდია შეიძლება იყოს ან ფიზიოლოგიური, ან პათოლოგიური. ფიზიოლოგიური ტაქიკარდია დროებითია და როგორც წესი არ ახლავს გულისცემის უსიამოვნო შეგრძნება. რითმე აღდგება ფაქტორის მოქმედების შეწყვეტის შემდეგ. ასეთი ტაქიკარდიის მიზეზი ავტონომიური ნერვული სისტემის ტონუსის ცვლილება, ფიზიკური დატვირთვის, ფსიქოემოციური სტრესის, ძლიერი ყავის ან ჩაის მიღების დროს. რაც შეეხება პათოლოგიურ სინუსურ ტაქიკარდიას, ის აღინიშნება მოსვენების დროსაც და კლინიკურად ღირებული ნიშანია. მართალია ხშირად ისიც სიმპტომია, მაგრამ ზოგჯერ ახლავს გულისცემის უსიამოვნო შეგრძნება და ქოშინი. პათოლოგიური სინუსური ტაქიკარდია შეიძლება იყოს ან ექსტრაკარდიული, ან ინტრაკარდიული გენეზის. განვიხილოთ ექსტრაკარდიული ტაქიკარდიის მიზეზები. ერთ-ერთი ასეთი გავრცელებული მიზეზი არის ჰიპერთირეოზი, რომლის დროსაც გულისცემის სიხშირე ხშირად აღემატება 100 ჩეკუნშვას წუთში, არ ქრება ცილის დროს და ცუდად ექვემდებარება საგულე გლიკოციდებით მკურნალობას. ავადმყოფი გულისცემა შეიგრძნობს კისრის, თავის ან მუცლის არეში. ჰიპერთირეოზის მიზეზებია: გრეივსის დაავადება, ანუ დიფუზური ტოქსიკური ჩიყვი, პლამერის დაავადება, ანუ კვანძოვანი ტოქსიკური ჩიყვი, რომელიც უფრო ხშირია მუხუცებში, და კერვენის თირეოიდიტი, იგივე ქვემწვავე თირეოიდიტი, რომელიც იწვევს გარდამავალ ჰიპერთირეოზს, ჰაშიმოტოს თირეოიდიტი, როგორც ამ დროს ტაქიკარდია გვხვდება მხოლოდ ჰიპერთირეოზის სტადიაში, ხელოვნური ჰიპერთირეოზი, გამომწვევი თირეოიდული ჰორმონების ჭარბი მიღების მკურნალობის დროს, ამიოდარონით ან სხვა ანტიარითმიული პრეპარატებით გამომწვევი ჰიპერთირეოზი არითმიების მკურნალობისას, ჰიპოფიზის სიმსივნე, რომელიც იწვევს თირეოტროპული ჰორმონის ჭარბი სეკრეციით ჰიპერთირეოზს, საკვერცხების ტერატომები, რომლებიც იწვევს თირეოიდული ჰორმონების სეკრეციას და იოდის შეყვანით გამომწვევი ჰიპერთირეოზი. ექსტრაკარდიული ტაქიკარდიის მიზეზი გარდა ჰიპერთირეოზისა შეიძლება იყოს ცხელება, გამონაკლისია, მუცლის ტიპით გამოწეული, სხვადასხვა გენეზის მწვავე სიზარღვოვანი უკმარისობა და შოკი, ყველაზე ხშირად ელექტრული კარდიოგენური, სუნთქვიტი უკმარისობის მდინარე ფილტვის დაავადებები, ფილტვის არტერიის თრომბოემბოლია, რომელიც ყველაზე ხშირად სინუსური ტაქიკარდიით გამოვლინდება, მძიმე ანემია, მწვავე ჰემორაგია, კავასაკის დაავადება, ფეოქრომოციტომა, ჰიდრარგირია, სეფსისი, ნეიროცირკულაციური დისტონიის ზოგიერთი ფორმები, რომელთაც ახლავთ სიმპათიკურ ადრენალინული სისტემის აქტივაცია და ზოგიერთი პრეპარატები, მათ შორის სიმპათომიმეტური და ანტისიმსივნური საშუალებები, ასევე ნარკოტიკური ნივთიერებები. რაც შეეხება ტაქიკარდიის ინტრაკარდიულ მიზეზებს, მათ შორის აღსანიშნავია გულის ქრონიკული უკმარისობა, მიოკარდიმის მწვავე ინფარქტი, სტენოკარდიის მძიმე შეტევა, მწვავე მიოკარდიტი, მწვავე პერიკარდიტი და კარდიომიოპათიები. მიოკარდიმის მწვავე ინფარქტის დროს სინუსური ტაქიკარდია ვითარდება პაციენტთა 1/13-ზე მეტს, ხოლო თუ ინფარქტის ზონა ვრცელია, მაშინ პაციენტთა 9/1-ზე მეტს. საერთოდ მიოკარდიმის ინფარქტის დროს სინუსური ტაქიკარდიის აღმოცენება ცუდი პროგნოზური ნიშანია, რადგან ის ერთ შემთხვევაში გულის უკმარისობის, ხოლო მეორე შემთხვევაში კარდიოგენური შოკის განვითარების მანიშნებელია. გულის დაავადებების მქონე ავადმყოფებში სინუსური ტაქიკარდიის განვითარება შემთხვევათა დიდ ნაწილში ჩვეულებრივ გულის უკმარისობაზე ან მარცხენა პარკუჭის დისფუნქციაზე მეტყველებს. სინუსური ტაქიკარდია ჩვეულებრივ კეთილთვისებიანი არითმია და მკურნალობას არ საჭიროებს. ამ დროს ჩვენი მიზანია ტაქიკარდიის გამომწვევი მიზეზის ან დაავადების მართვა. მაგრამ თუ სინუსური ტაქიკარდია ხდება პერსისტენტული და ძალიან გახშირებული, მაშინ გულს აღარ იქნება იმდენი დრო, რომ საკმარისი რაოდენობის სისხლი შეივსოს და უზრუნველყოს ადეკვატური სისტემური და კორონარული პერფუზია. ეს კი გამოიწვევს მძიმე ჰემოდინამიკურ დარღვევას, მიოკარდიუმის ისემიას ან მწვავე კორონარულ სინდრომს. ამიტომ საჭირო ხდება გულისცემის გაიშვიათება და საამისოდ ყველაზე ხშირად გამოიყენება ბეტა-ადრენობლოკატორები, შედარებით იშვიათად კალციუმის ნელიარხების ბლოკატორებიც.